მე ლევანი ვარ და გასწავლი როგორ გაზარდო ბიზნესი ვებსაიტით. ბიზნესის გაციფრულება ნიშნავს მეტ მომხმარებელს და ბიზნესის მასშტაბირებას. გაციფრულება ნიშნავს მოკლე მანძილს და სიმარტივეს საჭიროების დასაკმაყოფილებლად. თუ ფიზიკურად საჭიროა, რომ ბანკში წახვიდე და რიგში მთელი დღე ნერვები და ენერგია დაკარგო, ციფრულად მობაილ ბანკში წამებში შეგიძლია შეასრულო იგივე ოპერაცია. თან სახლიდან ან ნებისმიერი ადგილიდან, სადაც ხარ. ეს ზოგავს ძალიან დიდ დროს და ენერგიას და არის უდიდესი ღირებულება მომხმარებლისთვის. შოპინგისას თუ ფიზიკურ სამყაროში იძულებული ხარ წახვიდე მაღაზიაში და საათობით არჩიო პროდუქტი, გიწევს საათობით სიარული და მთელი დღის დაკარგვა. ონლაინ მაღაზიაში კი შეგიძლია ერთი კლიკით მიიღო ნებისმიერი ნივთი შენს კართან. ბიზნესი, რომელიც იაზრებს მომხმარებლის მიმართ ამ უდიდეს სარგებელს, აუცილებლად მიდის გაციფრულების გზით. ამიტომ არის, რომ დღეს ბანკები აღარ არიან ფინანსური ორგანიზაციები. დღეს ბანკები ტრანსფორმირდნენ როგორც ფინტექ, ანუ ფინანსური ტექნოლოგიური კომპანიები. რადგან თუ ბიზნესი არ ვითარდება ციფრული მიმართულებით, მისი ზრდა თითქმის შეუძლებელია. ეს არის SWIFT-ი და გასწავლი როგორ გაზარდო ბიზნესი ვებსაიტით. გამოიწერე გვერდი და დაელოდეთ სიახლეებს.